უი, ტამსონაც აქ არის, მოდი ტამსონ. აი, იყვი რა, აი. ყოველთვის მიყვარს გადაღება საცნო ჭამი. აიყარა მეგობრებო. გადაღება, გადაგსვია სოფრაში. მე უბრალოდ წინასწარ სპოილერი. ბოროტები ხარ. რა ხნა ხარ? უტიფარისა და თავხედის დეფინიცია რო გაინტერესებდეთ, აი ეს ტიპია. რა მითხრა, ცამის მაგაც, მაგრამ ბოშნო სამდით. არა, სპოილერი. ხალხო, მადლობა. ანცაკი და ერთი. მიყვარს кейფი რა, ანუ სმა ჭამა მიყვარს. და ბასტო ფანტასტოს არხზე გაიგებთ, გადარჩა თუ არა ცოცხალი ის. ეს არის თვით აღიარებული გასტრო ექსპერტი. გარჩა. მეჰანი ორგანიზატორებს. კიტრი მომდური საათში. YouTube-ზე. გამარჯობა. ბასტოა დღეს ჩემს სტუმარ. გამარჯობა. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ გურმანი ხარ. ამ ხრიდან მე მგონი არ გიცნობს მაყურებელი, თუ გიცნობა და იციან. არა, ეს არ იციან, მაგრამ არ უნახავთ როგორი გურმანი ვარ რა. ზოგადად ჩემი პირიდან ნათქვამი არის რომ მევასება ჭამასმა. ყოველთვის მიყვარს გადაღება საცნო ჭამი. დღეს განახებთ და უი, ტამსონაც აქ არის, მოდი ტამსონ. აი. სანამ მე მოვყვები რატოა ტამსონაც აქ. საპერმენე ნომერ 1-ში ვართ, რომელიც აიკონიკ ადგილია. აქო ხალხიო, ან იმისთვის მოდისო, რომ მეორე დღეს ნაბახუსევი იყოსო, ან ნაბახუსევზე გამოსასვლელადო და წეგან რომ შევიჭყიდეთ და მივესალმეთ მას პინძლებს, გვითხრეს რომ არაყიო. არყით უნდა დაიწყოთ. ეხლა კი ორნი ვდგავართ, მაგრამ სამნი უნდა ვიდგეთ, უბრალოდ რომ გაიგო, რომ საპახმელიო ნაბახუსევიდან თავის დასაღწევ ადგილას მოდიო და გუშინ ტამსონ დალია. სპეციალურად ბევრი. უბრალოდ იმდენი დალია რომ ვეღარ გაიღვიძა. მაგრამ მე გავაკეთე ტამსონის პაროდიას, ეს ლეგენდარული ადგილია მეგობრებო აქ. გამოვდივარ ხოლმე პახმელიას შესანიშნავი ბოდიში. შეიძლება კიდე გაიღვიძოს და იმდენად არ მოუნდეს ამ დისკომფორტთან ყოფნა, რომ გაიღვიძოს და პროსტა ზის ახლა ესე ნანობს საერთოდ გუშინდელ ყველა დალეულ ჭიქას. წავედით. მალე რომ დავიწყოთ თუ შეიძლება რა. დავიწყოთ. ძალიან მიყვარს. შეიძლება ტამსონას არ დაველოდოთ. არა, აგერ არის მშვენი რომ მიირთოს. უბრალოდ დაბახუსევი აქვს და გამოვა ეხლა და ლუდი რო არა აქვს ტამსონას. კაი, ჩემსაც დავალევინე. ხო თუ რა. ეჭვმებს რომ ტამსონა აქ რო ყოფილიყო ვიდეოში უფრო ნაკლები იქნებოდა, ვიდრე რო არ არის. სტაჩეც და ტამსონა. ხელით უნდა გადა. მე ჩავფურჩხნე და არ უნდა ჩავფურჩხნა? იცი რა, ჩავფურჩქნურიც გემრიელი იქნება. გიყვარდა ბავშვობაში? ეს პურები? არ გიყრიდნენ წვნიაში? მე ჩემზე იყო დამოკიდებული. ანუ არ მიჩნიდნენ ჩავყრიდი თუ არა, ცალკე მოდიოდა მე თუნდაც ჩავყრიდი თუ მინდა არ ჩავყრიდი. კარგი. მე მიყვარდა კარტოფილი სუფში. მადლობა ძალიან დიდი. მადლობა. გული მიგზნობს გემრიელად მივირთ მე. სუნი კარგი აქვს. მე ბავშვობაში უნდა ვაღიარო, რომ ხინკალზე მეტად პენმენი მეყვარდა. და საერთოდ ამ საპერმენეს დამფუძნებელმა მოყვარო თავიდან რომ ხსნიდითო რა პერმენიო ხინკლის ქვეყანაშიო, მაგრამ ფაქტია რომ პოპულარობით სადგებლობს. ელმენტს უფრო აი რძესთან, არაჟანთან, იმასთან, ამასთან ცივის და ცხენის კომბინაცია მიყვარს კიდე ძალიან ელმენტს რომ ცივ არაჟანს დავადებ ხოლმე, ეგ ძალიან მევასება და ხინკალს ვერ ვაკენებ ეგეთ შეურაცხყოფ, ანუ მაგას ვერ ვეუბნები, არაჟანს ვერ იმას ვერ. ეხლა იმედია ისიც ცხელი არ არის რომ მარტო დარჩა საერთოდ აქ ტამსონას და ჩემთან. ნუ დამტოვებ მარტო ბასტო. არა, ცხელი. კაი. აკაული ხაჭაპურის იმაწაი. ამპულმა. მოუხდა? მე მგონი ძალიან დიდ სუფრას გვიშლით. აიყარა მეგობრებო, არ ხარ ნაბახუსევი არ ხარ ყლე? მაგრამ შევე დავუთრე ცოტა ხანი დამელოდებით, უცებ დავუთრებით, მე ერთი ნახევარ საათში გავიქცევ ნაბახუსევი. და ტამსონას დაველოდებით და მოვა რა. მე ძალიან მინდა ის ვიდეო მქონდეს რა დაემართა, კარაკი რო ნახა სენდვიჩი, რა უნდა მოხდეს სამყაროში, რომ რაო? იყვი რა, აი რა, ესე რა. მეთქი რა ხდება რა დაიბარდა. კარაკი არ უყვარს თუ სენდვიჩი წარმოიდგინე. სენდვიჩი და კარაკი ვერ დალინკა ერთმანეთთან რა, რომ რა უნდა სენდვიჩი კარაკი. წოდა მე ამოიღო ეს კარაკები და ისე ჭამა რა. მე უხსნი რომ მეთქი საფრანგეთში არა, ფრანგულ სენდვიჩებს უკეთებენ კარაკს რა.
არა? კარაქი როგორ არ უნდა კარაქი ყველაფერს უხდება, ამასაც წაუსვამთ. ყველაფერს უხდება კარაქი, ხო, გეთანხმები. ძალიან მაგარი რამეა. ჩვენი პირმენი ისეთია, გემრიელია, მომჟაო соусით და წვენით არის და საპახმელეოა. კი. ამასაც ხო. შენ ეს ჭამე? ეს იცი რომ აჭარ, ანუ ეხლა რომ ჩავქრუ ჩხნემე. აბერჩა, აი მენა აჭაროლის ეს წამოიღო. იმენა, აი ცოტა ისკენი რა. ჩააგდე და ცოტა ამოავლე და მე მიირთვი და. იქ არის ზუსტად რძის ნაწარმის კარაქით. და წომების კომბინაცია სინორი, ხო? არის თქვენ მითხარით არაყინა დალია აუცილებლად ხო? არა, კარი დაკეტილია ხო, ისე ვერ გავდივარ ხო? მადლობა. გადაღება, გადაგსვია სუფრაში? გეიპში. ანუ გადაღებას ეხარ და რაღაცებს აი ეს და უცებ რაღაც ეტაპზე რომ დაიკიდებ და აი მენას მაჭამა რომ მიდის და. კი, როგორც წესი რეგიონებში ნაკლებად ხდება ხოლმე. ნაკლებად მინერვიულებ მაგაზე. ან ცოტა სწავლობ ერთ კლუბს. წარმატებებს გისურვებთ პირველ რიგში. მადლობა რომ თქვენს რადარზე აღმოჩნდით და გამოსცემთ. არა, რა სამო, პირიქით, მე ვიცი რომ შენს გიჯის სტილით ადგომა და მადლობა რომ ჩვენთვის ადექი. ჭამისთვის ავდგები ხოლმე რომ რამე რა და არ ვიცი, ესე სულ ამას ვამბობ, რომ ესე უბრალოდ წარმატებას გისურვებთ კი არა. ბევრ ბარიერს გისურვებთ, ოღონდ ისეთი ბარიერი, რომელიც ბევრ ცოდნას მოგცემთ რა და ძალიან მნიშვნელოვანია ამ სფეროში ცოდნა, რომელიც არ ისწავლება, ვერ ისწავლე, თუ რაღაცები არ გამოცდი, თუ რაღაცები არ ნახე, რაღაცები არ გაიარე, ესე წიგნი რაც არ უნდა დავწერო ჩემი ცოდნა, ვერ გადმოგცემ რა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ამ ვიდეოს ცოტა გავასერიოზებ. ამ ვიდეოს დაწყებამდე იმდენი რამე გითხარი ახალი, თან შენი გამოცდილებით ამ სფეროში, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და მე დღეს შემიძლია ვთქვა, რომ ეგ ცოდნა მივიღე გარკვეული. მადლობა. ეგ ვიმარჯოს ერთ. რისი არაკია? ლიმნის არაკი. შეგაისუნე აქვს. მეორესაც დავლევ აქაურობასაც ვატრეკცები. არომატულია. ლიმონჩელოსკენ წაიღო. არა? ხო, გავს, გაგისინჯავს ლიმონჩელოს. რისი დალევა გიყვარს ისე? ლუდის. ყველაზე მეტად. და ვერ უხსნი რატო? იმიტომ რომ აი არც მათრობს, მაძინებს. გემოცე ხა აი ესე, მაგრამ რაღაცნაირად ძალიან მიყვარს. ლუდის დალევა ძალიან. სულ მაგ ლუდისა, ყოველ საღამოს ვამბობს რა. პირველი გათხა უგემრიელესი და მე უკვე გაძინებს. პირველი კათხაც კი არა, დაჟე პირველი კლუბი არის ძალიან გემრიელი დანარჩენ კლუბებთან შედარებით რა. მოლა შემომაწოდა შენი ლუდი ერთ. ბაშა შეგვიძლია წელე დავაყენოთ იმას და მოვიჯდე რა. დღეს selfies რუბრიკაში გადავწყვეტეთ რომ ვილაპარაკოთ გამომწერებთან და ესე მოვინიშნე რამდენიმე საკითხი ამ გამომწერებთან რებზე მინდა და მელაპარაკა და მათ შორის ერთი იყო ფასი. რამდენი ხანი გთხოვდნენ რომ ეს ფასები დაწერეთო და აი ხან ვერ ამოვიწერე, ხან ვერ მოვაბითავი და ერთ კარგ ისტორიას რა. შეხედეთ საქართველოში აშენდებოდა პირველი თანამედროვე კორპუსი რა. ხო. სადაც თავისი პარკინგი ექნებოდა, ბასეინი, სტადიონი, კარზე ქვემოთ ადმინისტრატორი ეყოლებოდა. ხო. ეს თანამედროვე სტილის კორპუსი საქართველოს პირველად და რომ დალისტეს ეს რეკლამა რომ გამოუშვეს. ნომერი ხო წერია რომ დაგვირეკეთ რაღაც შეძინა თუ გინდათ რა და არავინ არ დარეკა საერთოდ. საერთოდ არავინ არ დარეკა რა და მე რაღაც ეტაპზე მოხდა ისეთი რაღაცა რომ რეკლამა შეცვალეს, ანუ რაც იყო და პატარაზე 4 კუთხე ჩასო შეგინდა ფასი ეწერა კვადრატული მეტრი აქედან. და როგორც კი ფასი გაჩნდა, ეგრევე ყველა ანუ აღარ ყოფნიდათ მოპასუხე ტელეფონზე, იმდენმა ადამიანმა დარეკა. იმიტომ კი რომ იაფი იყო, არა. ხო, შენ ფასი გაინტერესებს და შენ გაინტერესებს ახლა შენთვის ეს მიღებადია თუ მიიღებ თუ ვერ ხო ხელმისაწვდომია თუ არა. რომ მისაღებია თუ არა. ხო რა და ეგ რაღაც იმდენად ეგზოტიკური იყო. რომ ყველას ეგონა რომ რაღაცების ვიღაცეებისთვისაა და რაღაცეებს ფასი რომ გაჩნდა უცებ გაჩნდა რომ შენთვისაც შესაძლებელია ამ თანხად შეგიძლია იყიდო. ხო და ფასი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა აქვს მნიშვნელობა ძვირია, იაფია, როგორია რაღაცა. ფასი თუ აწერია ძალიან ის არის რა კარგია. ნივრიანი საინტერესო კარგი. შენ რაც გინდა ის გასინჯე. მე ყველაფერი მინდა გავსინჯო. ხო. აი, მოიცა ამას დავიდებ და გადმოგაწვდე. შეზავებული კარაქები, გიждები ესეთ კარაქებზე. ეს არის ჩემთვის ბავშვობის გემა, იმიტომ რომ არ უნდა გააბაზრო ეს ადგილი. მე მონაწყდება ხალხი, ხა ძალიან ბევრი თუ ბევრმა ხო არის. ახალგაზრდებმა არის ის. თუ გაქვს რამდენიმე ეგეთი რესტორანი, სადაც აი კარგი ფასია, კარგი ისაა და
არ ვლაპარაკობთ რა. ბოროტები ხართ. რა ხნა ხა, იმათ სულ ყავს თავისი სტუმარი. კარგი მჭამელებს. ანუ ჭამავისაც უარს. ყველას უყარს აი ესეთი ადგილები რა, აი კარგი ჭამა სადაც არის ძალიან ძვირი არ არის და აი წუნკაპრანჭული fine dining-იც არ არის. სული აქვს, ხარაქტერ ხასიათი აქვს. ხასიათი ესავა, ხო? არა, აუცილებლად გავსენჯავ. აქ მოკლედ ტაფსი ყველაფერია, რაც შეიძლება გინდოდეს ახლა შენს ორგანიზმის სულს, გემოვნებას, პირის აპარატს, რეცეპტორებს, რაც შეიძლება გინდოდეს, აქ ყველაფერია. საერთოდ ყველაფერია, მაგრამ შენ არ ხარ. ტაფსონ, ყველა შემდეგი პოსტი, 5 შემდეგი პოსტი, რასაც შენს ნიკოლოზ ტაბატაძის ფიქრები ფეხბურთზე რო გაქ გვერდის Facebook-ზე, ყველას დაიწყე ბოდიში. ბოდიში რეჰანო, აი ესე დაიწყე. ან რეჰანი გეჭიროს ხელში და ეგრეთ ფოტო დააყენე და ერთი თვე გეყენოს ეს რეჰანის ფოტიანი. და ამ ვიდეოდ არის შორტებს, რასაც ამოვჭრით, დაგთაგებთ და დაგაკოლაბებთ და შენ კომენტარი დაწერე რომ აუ მან ყოფილი ყავი. რა? თამიანზეც გავაკეთე. ჩვენ სხვა შორის ევროპულ თავგასავალშიო წავედით, მე ფოფხავრაბანა ვიყავით და მუყაოს ტაფსონა წავიღეთ. ანუ ტაფსონა არ იყო და ყავდა მუყაოს ტაფსონა ამოჭრილი და მაგას არ მაგას ნანახი. ხო, მუყაოს ტაფსონა თავის ინსტაგრამიც აქვს, მინდა განახო. მართლა? ამოვანათებ. ეგ რომ ცოდნა ტაფსონა აგვიანებ და მუყაოს ტაფსონას წამოვიღებდი. აუ. მუყაოს ტაფსონა. და ვიდეოები უდევს აი ეს მუყა. თავი არ უყრიალებს. არა. არ დაგეზარათ თრევა. მე არ ვათრევდი. გადავედი ქაშაყზე. კარტოფილით, ასევე კარაქით. საპერმენე ნომერ 1-ში იგრძნობა ფრანგული გავლენები. სხვათა შორის რომ აი სტუმრები რო ყავს უცხო ქვეყნიდან. ბევრად აფასებს ესეთ ჭამას მას და კვებას. ვიდრე აი რაღაც fine dining-ს რომ მართლა. მეც სხვათა შორის საფრანგეთში რო ვიყავი, მის დავაფასე მარილი, სუნელი, კინძი. რა ხალხ მნიშვნელობა აქვს კერძებში მაგ რაღაცებს, იმიტომ რომ არც მარილი ქონდა იქ არაფერს, არც სუნელი და არც კინძი. უფრო პროდუქტის ხო, რა ის სტაფილო უნდა მიგაიგო, რა შემჭირდება სტაფილოს გაგება. მე ანუ არ მაინტერესებს გაგებული მაქვს სტაფილო სუპებში და რაღაც ანუ ვიცი სტაფილო. მაგრამ ის გემრიელი სტაფილოა, ბასტო, სხვა რაირი. სტაფილო არის სტაფილო. შენ თუ რამე არ მოაყარე, გემოს ვერ შეუცვლი რა, ანუ კაი მოწალე. მოწალული სტაფილოს გემოა. კვამლის გემო შეიძლება. კვამლის გემოც არ ქონდა, რა მოწალე რა. ლაითად რო ცოტა ხნაშუმი, ცოტა ბილი, ცოტა ფაქტურები. პარიზის შარდენზე ვიყავი რა. იქ იყო გაგრას პაშტეტი რო ჭამა. ტაფსონას არ უყვარს პაშტეტი. და ძალიან შეაკვდება ისეშია და რა თქვა, მე აქ აჯენდაში წერია რომ გემზე სადილი მაგარ რესტორანში რა და ეს ელოდება როგორ იცი რომ უბუყბუყებს როგორ იცი ხმარო აი ქუჩის იქით გესმის ისეშია და ჩავიდა და დაждდა და აი უნდა მოუტანა და მოუტანეს პაშტეტი ღვიძლის თუ რაღაცის და აი ესე გამომხედა რა ძალიან შეაგინა კარტულად ხო აი ძალიან შეაგინა რა აი ამის აი ესე შეაგინა შეტრიალდა და ჩავატა არა, ამ ისტორიაში ყველაზე კაი ის არის ჭამა. ხო, პაშტეტი არისო, რაცო აი ვერ შემჭამო ვერასდროს ამბობდა და თან პარალელად ლუკმა ედო ეგ პირში ისეშიო. მე მოუტანეს ხორცი ჭამა, მე ხო მაგრამ. რა გიყვარს ისე? აუ მე თევზს უნდა მივეძალო. გულღვიძლი მიყვარს, მეგრულად, აი გულღვიძლი მეგრულ. ეხა პროცესში ეგ იყო, რასაც ვერ ვჭამდი რა, გულღვიძლი არასდროს. ვერ ვხვდებოდი როგორ ჭამდნენ და ბავშვობაში. და რა მომენტში შეგეყვარა? არ ვიცი, რაღაც სოკოც ეგრე იყო, რაღაც ქელეხში, რომელიღაც ქელეხში ჭამენ და მე ხარ, მაგრამ შემიყვარდა. და გულღვიძლი ოღონდ კეთზე რომ მოაქვს, რა ხო იცი ეს ხალხებით და იმებით ეგ და ბროცონ ძალიან მევასება. დღეს ეგა პირველ რასაც უკეთავ რესტორანში თუ აქვთ. ხინკალე კაბაბი ეგენი ძალიან მიყვარს. ხინკალი ისე აღწერა იმ ხინკლის დაბადების დღეზე რო ვიდეო გადავიღეთ, ისე აღწერა, აი ეგეთი სიყვარული, ეგეთი ხატოვანი და მხატვრული, არ ვიცი, მანდ მივხვდი რომ ბასტო იყო ნამდვილი ხინკალი და ლუდი არის. აჰა. არ ვიცი რა, ყველაფერი მიყვარს რა, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი საჭმელი არის კიტრი პომიდორი საათი და ჭაი და ყველი. კონკრეტულად კიტრი საათი, ოდნავ ცოტა ძმრით და კახური ზეთით და ბევრი კინძით და რეჰანით გამოიწევს. და ჭაი და ყველი რა.
ხაჭაპური ძალიან, ყველაფერი ძალიან მიყვარს, ვაფასებ, ანუ ვაფასებ და მიყვარს რა, ანუ მაგარი არის. ჩემი ოცნება რა არის, ზე რომ იმდენი ფული მქონდეს, აი ხა იმდენი ფული მქონდეს, რომ უცებ იმდენი ფული მქონდეს, რომ დღეიდან სიცოცხლის ბოლომდე რესტორანში გავატარო, შევწყმეთ ყველაფერს კეთებას, დავჯდები რესტორანში და დღეიდან სიცოცხლის ბოლომდე რესტორანში ვიჯდები. თუმცა მიყვარს კეიფი რა, ანუ სმა, ჭამა მიყვარს, საუბარი მიყვარს, ყველა კლუბს მირჩევნია, ყველა მოგზაურობას მირჩევნია, ჯდომა, ჭამა, სმა, საუბარი. ხო რა. და ეს ნაბახუსები იმდენად ნაგავი რაღაც არის, რომ მაგრად ხელს მიშლის რა. ხელს მომთვალები ხო? ადრესატვალები. ხარ, კი, მეხმარება. ანუ კაც რო კითხო, საუკეთესო ის არა, რაღაცა ნაბახუსება. აი, იმას უყვარს, რანაირად შეიძლება გიყვარდეს, უყვარს. ტოქსიკური შეყარებულებით არის, ხო? აი, შეიძლება რომ აი და რომ გიყვარს მაინც ეგრე შეიძლება მიგიყვარდეს. ეგრე, ხო? მე ფსიქოლოგიურად მერხევა. ფსიქოლოგიურად მერხევა. ქაშაკს გავსინე. მიდი. რომელშიც კომპეტენტური არ ვარ. იცი რა, ეს კომპეტენტურობა ცალკე ამბავია. მე თუ მკითხარ, ჭამა თუ გიყვარს, სხვადასხვა გემოს გასწრება. პირს თუ მოეწონება, მივხვდები ხო, მაგრამ მაშინ კომპეტენტური ხარ რა. ამ ჩვენი სოფლის რუბრიკაში მინდა ვილაპარაკო ჩვენს გამომწერებთან, მოკლედ ფასების და კერძების ახლო კადრების ამბავი. ასე თუ ისე გავითვალისწინეთ და მგონი რომ გამოვასწორეთ. ძალიან დიდი მადლობა რომ გწერთ ხოლმე კომენტარებს, იმიტომ რომ განვითარებისთვის და გაზრდისთვის არის უმნიშვნელოვანესი. ჩვენ ყავს ერთგული დამკომენტარებელი გამომწერები, აი ლევანი ხეც მაგალითად ოლიკარპე იმხელა კომენტარებს წერენ, ისე არგუმენტირებულად და აი კომპლიმენტიც ისეთი მაგრები იციან და კრიტიკაც რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეგა. ხო, ძალიან. ეგ იმიტომ არის ხოლმე YouTube-ზე უკეთესი კონტენტი, ასე რომ ვთქვათ, ვიდრე ტელევიზიაში, რომ ეგ არსებობს ზუსტად რა, კომუნიკაცია შეგიძლია შენს მაყურებელთან რა. საბოლოო ჯამში შენ მიდიხარ მაყურებლისკენ და მაყურებელი მოდის შენკენ. და კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანი რა. და კომენტარის დაწერა ძალიან მნიშვნელოვანი. მიუხედავად იმისა, რომ გასაპორტზე კომენტარი როდი წერება, YouTube-ს ალგორითმი კიდევ უფრო ეხმარება, ანუ რაღაცა ისეთ საინტერესო თქვია საკამათო. თან გულწრფელი ხარ შენ. შენ ხარ ადამიანი, რომელიც მართლა ადამიანურად უყურებს ყველაფერს და გულწრფელად თქვი ხა ის მადლობას და გულწრფელად ვიცი იმ ადამიანის სახელს, ვინც ხშირად გიწერს კომენტარს რა. და შენთან კიდევ უფრო მნიშვნელოვანია კომენტარის დაწერა. არის არხები, რომელსაც რაც უნდა დაუწერო, რა ინტერესებს რა. მარტო ის უხარე რომ +1 კომენტარია. და შენ გულწრფელად ანუ ადამიანური ისე ხარ. შემწვარი. მადლობა. კაფსაიცინი ქვია ნიუტერებას, რომელიც ციტაკამ გამოიმუშავა, იმიტომ რომ ადამიანებს შეგვიძლია ციტაკეს კაფსაიცინის შეგრძნება რა, რომელიც აკეთებს სიმულაციას წვის. რა შემოვლში წვა არ არის, მაგრამ წვის სიმულაციას აკეთებს რა. და ჩიტებს არ აქვს თურმე ეგა. ან ჩიტებს რამდენი ციტაკაცია უნდა აჭამოს, სიცხარეს ვერ გრძნობენ ჩიტები, იმიტომ რომ კაფსაიცინი არ ის არ აქვს. და ჩვენ კაფსაიცინის როცა მივიღებ და წვის სიმულაცია მიდის, ჩვენ გამოვყოფთ ენდორფინებს. რომ ენდორფინი ხო არის ბუნებრივად ტკივილ გამაყუჩებელი ეფექტია. კაი ყოფთ რა, საბოლოო ჯამში რო იცოდე ციცაკით, ტკივილი რატო გისწორდება, ვერ ახსნით ტიპი რომ მოიძა ციცაკას აგაკეთე. გეწვის პირი. საბოლოო ჯამში ის მომწონს რომ მე ის ორგანიზმი რასაც მაგის სამკურნალოდ გამოყოფს, სიამოვნებს და ვეჩვევი რა. ტავსონ რა სიტყვი? კიო, გეთანხმებითო. მეო ისეთიო. ცოტა ცხარე მიყვარს. მე უნება ხომ რომ შენ ხარ ყველაზე ჭკვიანი დებილიო, ვისაც ვიცნობ. კაი რა. არა, ხო, მეც ეგრე ვენახებ, კაი რა და თავზე ხელს უსვამ ხოლმე, მაგრამ აია. ცხელია? კაი. მე ვარ. დაველოდები ცოტა ხარ. მოხარშული პილმენის ფანი და შემწვარი ხინკალის ფანი. შემწვარი ხინკალი გეყვარს ხო? ზოგს შემწვარი უფრო უარ. ვიდრე მოხარშული. კენძირო ხარ, რომელიც მოიხარშები, ძალიან გემრიელი ხარ. თუ გაცივდი, მე შეგწოვი და მაინც ძალიან გემრიელი ხარ, ანუ გენიოსი ხარ, კენძი კი არა. აზიური მიმართულება უფრო გიყვართ, საჭმელს თუ დასავლური, ევროპული, ამერიკული რა. მე ვარ აზიის ფანი ძალიან. რომ აზიელებს ევასებათ შეზავება ძალიან. აი რასაც საფრანგეთზე ამბობდეს. მეგრელებს ევასებათ კიდე შეზავება. კი. კახელებს არ უყვართ შეცება. კახელებს უყვართ უფრო
სწორად მომზადება, სწორად შეწვა, სწორ ტემპერატურაზე დასმა. ხო რა. სტაფილოზე რაც მოყევი, ეგ ხაშლამა, წვადი, ხო რა. და მეგრელებს უფრო ევასებად შეზავება რა გემოზე დასმა რა. და ორი იმდენად განსხვავებული ისა გახელების და მეგრული სამზარეულო. საერთოდ სხვა ტექნიკაზე კეთდება აქცენტი. ორივე ძალიან მიყვარს. მაგრამ ბევრი გემო, ბევრი სუნელა, სპაისი რაღაცები ძალიან მევასება რა. A few moments later. აფსონა მოადგა აი ამ ფანჯარას საწყლად იყურებოდა და ბასტო წავიდა შეეგება და გარეთ ჩავწეროთ. ბოდიში, მართლა ძალიან დიდი ბოდიში. როგორ? ცუდად ძალიან ცუდად. თუ არ არის ამდენი მეთქობა, მაგრამ აი ეს ტიპი რო დავინახე, შედარებით ცუდად გავხდი კიდე. ცუდად გავხდი. კი. 11 საათს, 11:30-ს გავიღვიძე. ტელეფონს დავხედე, მაღვიძარა დავაყენე და სინამდვილეში ვერ დავაყენე. მართლა და ბოდიში ვხდი და ვესტები ვერა. და გამოვასწორეთ რა. შემიძლია ეხლავე დავიწყო. როგორ გამოვასწორეთ? ლექსი გამსაჯეთ და 1000 პელმენი შევჭამ. აი შენ რო იცოდე აქ ჯექი. და გელაპარაკე. მე არ ვიცი ასე ვიჭამ პელმენს და რამდენი სწორია. მე მქონდა გამოგითხა იმაზე ხინკალზე პილპილით თუ პილპილის გარეშე და უმეტესობამ გვიპასუხა პილპილით. რა თქმა უნდა პილპილი. ჭამე რა. ჭამ, ანუ შეიძლება გადაგხო. რა როგორ ჭამო? რა დალია გუშინ? ბიჭო, ჯაჭა და მე კონიაკი, სამწუხაროდ. კონიაკი რა დალია? არ ვიცი. რა მითხარ ცამის მაკაც, მაგრამ გუშინო სამდითო. არა, ტყუილია. მალე მორჩითო აი. აი ტყუილიაო თვითონ დამემოწმათ ან 2 წამის წინ. ვეღარ მითხარი და ტყუილია, რა სრულელია, მე ოფისში შეხედე, მიტყვია თქვენ დაწყეთ ისავ რა ქვია სამდითო. მერე ეს გაიპარაო. კონიაკი იყიდაო და ოფისში შევიდა და მარტო სვამდაო რა. რა თქმა უნდა, რომ უდუმა მიყიდა კონიაკი დამახუდრა და ერთად დავლიეთ 3 ჭიქა ზუსტ მეტი არა. ასე რომ სანდრო ებრალიძეს გადაეცე ბევრი ტყუილით ფონს ვერ გავა. სანდრო, ბევრი ტყუილით ფონს ვერ გახო. სანდრო, შენი ბრალია დაფსონამ რო დააგვიანა. ხალხო, მადლობა. ყანწი კიდე ერთი. კაი, მოდი. კოჩნით გვინდა ვont არაკერო ჩაგვისხათ, რომ განსხვავებული. არა, შენ და რა ამას ნული. 10-დან 9-ს ამბობ დებილობას და ის მეათე არის გენიალური. მაგ მეათეზე კონცენტრირდეთ თუ შეიძლება. ჭამე, აღარ გადმედი ხო? კაი, წავედით. სად? ვაჟა. რა არ მინდა. აქედან მივდივარ და ბოლოს ოფისში ვაფავრებთ. ბოლო არის სეტან და ბოლოს კონიაკი თან თავით ოფისში ხო? დიახ. როგორ ვიცი, ჭამდეს სამი და მე მიხურებს 4 და რატო ჭამს თუ რაღაცა? 4 და მე ჭამს. ორი კამერა კიდე. ხო, არა, 4 და მე როგორ იყოს? ჭამს და რატო ჭამს? შევჭამ ხო უცბად დავიდი. შუალედში ყავის ასაღებად შემოვიარეთ სმარჩი. დავეთით. სოსისის და ლუდის ჯერია და გორის კოტლეტის. გადმოვედით არ ქვია ეხა მამა? როგორც გადმოვგორდით. სოსისი და ლუდი არის ესეთი ახალგახსნილი სივრცეა ჩვენი მეგობრების. ცოტა ოდენ რატო დამისხეს? იგონებ დალია. ცოტა. შემოგვერთდა ადამიანი, ვისაც ბრალი მიუძღვის ტაფსონას გვიან გაღვიძებაში, მაგრამ ასევე დაგვეხმარა ტაფსონას გაღვიძებაში ადრე. სანდრო. როგორ დამოსვი ზღვარომ შამე. საქართველოს სადაგზავნო როგორ არ დაელია მართლა. სხვა გზა. სიყვარულის სადაგზავნო როგორ არ დაელია. იდეა მაქვს, მოდი ფეიხვას ჭაჭას ხო, მაგარია. მე მოვყვები, რომ აქ არის მოხარშული სოსისი, ელონ მასკი ხარ? შემწვარი სოსისი, გორიდან ჩამოტანილი ფარშით გაკეთებული. ანუ ეს გორის კოტლეტია მართლა ოღონდ ანუ იმენა გორია. გასინჯული გაქვს? გორში არა. არც მე. გასინჯული გაქვს გორში გორის კოტლეტი? გორში მაგასული ვაში. მობის დუქანში არა. ძმობის დუქანში არა, მაგრამ გორული კოტლეტი გასაშორე მაგ გორში. რითი დავიწყოთ? კაი, მე რაც არ მაქვს გასინჯული, მოდი გადავიღებ პირდაპირ ამ გორის კოტლეტს რა. თუ არ გეწყინებათ. საღო მადა გაკ აი რა გორის კოტლეტი, გორიდან ჩამოტანილი ფარშით. ჩვენი ამბავი ჭამა და არა მარტო ჭამა, იმიტომ რომ აქვე უნდა მოვყვე, რომ ტაფსონასგან მქონდა
2 დღის წინ რო შევუთანხმდე ორივეს, მოცემული კონკრეტული დრო, რომ 4-ზეო, აი შანსი არ არის 4-ზე გავიდეო. მანამდე თქვენი ვარ. 5:30-ია. ჩემი ლექცია. სამწუხაროდ. შე ლექციას ატარებს ფოფხა. ფოფხა ატარებს საერთოდ მართლა. იცი რა მინდა? სტუდენტებს რო ვიდეო გავგზავნე, ბასტოს ჩაწერილი, ეგ ვიდეო მომეცი, რომ მონტაჟის დროს ეგ ვიდეო იქნება. ვისაც ძალიან გიყვართ დაფსონას ლექციები მისთვის სტუდია ამბავი მაქვს, ვისაც გეზარებათ იმათთვის კარგი ამბავი მაქვს. დღეს დაფსონა არის გადაღებაზე, ისეთ გადაღებაზე, სადაც მოუწევს ისეთ რაღაცის გაკეთება ძალიან უყვარს, მაგრამ დღეს არ უნდა გაიკეთებინა, რასაც არის დალევ. ამიტომ დაელოდეთ როგორ განვითარდება მოვლენები. მე უბრალოდ წინასწარ გეუბნებით სპოილერი, თქვენ დღეს ლექცია არ გექნებათ. ორნარი გემრიელი ასვავს. გემრიელი კი რა. და გემრიელი. ჩემთვის ანუ უეჭველი გემრიელი. არა. უკამეროდაც გემრიელია მაგაზე. არა. ეხა გემრიელი იცი რატომ თქვი? კატრეტი არ მიყვარს. ოკეი. და ეს ცოტა მოქაბაბო კატრეტია. ამა მიყვარს. ანუ ისეთი არ არის სახლური და ეს მომწონს. კაი, მე დავიწყე იმით რა. სოსისი მოხარშული თუ შემწვარი, უცებ. მე შემწვარი. მოხარშული აუცილებლად. ეს არის თვითაღიარებული გასტრო ექსპერტი. აბსოლუტურად მიხარიათ რომ დღეს ჩვენ შენ არ გეტყვით ხალადეს. მადლობა. პაშტეტს, არაქიანპურს. კურდღლის გოზინაკს. კურდღლის გოზინაკი არის. კაი, კურდღლის გოზინაკზე მოყევით. ჩვენ გამოვიყვანეთ კურდღლის გოზინაკი საფრანგეთში, სენტეტიენში. აი ეგ მომენტი რო არ მაქვს დაფიქსირებული, იმიტომ რომ მაგას ვერ გავაკეთებ, ანუ არ ვიცი. მერილ სტრიპი რო ვიყო. შეიძლება გამეთ, ანუ ხო, აი შეუძლებელია რა. რა რეაქცია ქონდა? როგორ თამაშობდა ფრანგულად და უცხოურად რომ მაგარი რაღაც მოუტანე და ქართულად როგორ აჯვამდა. აიო. ჰაუ ამის დედა აი ეს აკეთებდა რომ ყველას ეგონოს რომ იქ ვინც ქართულად ლაპარაკობს ძალიან მოეწონა, მაგრამ რას უშვებოდა იცი აი ამაზე ყრება ვინმე მოუფიქრებია? კაი, კითხვა მაქვს თქვენ ერთად. თან ცდილობიან. კინოში? ჭამის ყველაზე კარგი სცენა რომელი არის თქვენთვის? ეხლა ეგრევე გამახსენდა ჯულია რობერტსი რო პასტას ჭამს იმ ფილმში. ჭამე ილოსი შეიყვარეს. ხო. არა? არა, კი, თუმცა ჩემ ტოპაში ვერ შევიდე. აბა შენი რომელი? სადღაც მაგ ნახევს სულ მინდებოდა ხო ჭამა. არ მახსოვს რა. მე გეტყვით ჯერ ქართულებით დავიწყებ. ყოველას უნდაში. ხო. ხინკალს რომ მიგნოვენ მაგ სცენას, არ ვიცი თუ გახსოვთ. კი, როგორ არა? ასევე ყველაზე სწრაფები მსოფლიოში. დიახ, მაგარია. ნიკოჭამა. არა, მე ჩემ დროს ვეორდები. ნიხოია და ყველაზე გემრიელა ჭამი აფიდან, აი ასე. და კიდე ერთი რა. უსახელო ნაძირლები, ან ნაბიჯრები, არ ვიცი ეს რომელი ეს სწორი თარგმანი. კრისტოფ ვოლცი, როცა კრემით ჭამს შტრუდელს. ანუ ეგ არის ყველაზე სრულყოფილი ჭამის სცენა ჩემთვის კინემატოგრაფიის ისტორიაში და გაიხსენეთ ეგ ხო რა. ეს კარგად გამოიყურება ყველაფერით, მოხვალ ძალიან სადა გარემოში გემრიელი ლუდით, ჭაჭით და საკვებით გაგიმასპინძლდებიან. ეგ დიდებული ამბავი არის. თან ისეთ ისტორიულ თან ჩელენჯის გაკეთება შეიძლება იქ არის ციტაკის პატარა სცენარი. ხო, პატარა ციტაკები არის და მე აქ ვეუბნები რომ მეთქი რაღაცა ვითამაშოთ. ერთ ცალი უნდა და ვინც წააგებს, ეგ ციტაკა ჭამს. არა, ებრა, შენ ჭამე, ჩემი ძმა. შეიძლება მოვწყვიტო ერთ ცალი? კი. სანამ არ მოვა მე არ. აი ამით გვემუქრებიან. ამის ჭამას მე არ. მე ვერ გავსინჯ. არა, გასინჯვა რა თქმა უნდა, ანუ თუ გასინჯამ, თქმა უნდა შეჭამ. არა, ეგ შენ მაგას შეჭამ? რა თქმა უნდა, თუ წავაგე შევჭამ. კაი, მოდიან წავა. კაი. მოდი სუფრაზე მსხვილმა ადამიანებმა გამოვავლინოთ დამარცხებული რა. ხმათა უმრავლესი. არა, მოიცა, ვერ მოვისმინე ჩელენჯი. ჩელენჯი არის ვინ დააგვიანა ყველაზე მეტად. არა. აი, გაგიმარჯოს. მადლობა ჩემი სტუმრები რომ ხართ. მადლობა ლექცია რომ გადადეთ. ანუ აი ძალიან მართლა ძალიან მიღლები. დილით ადრეადე. 80 ადამიანი საშტელი გადაღებაა რა, ანუ აი დავიღალე ბიჭო, თელგავ ჭა. ვიცი. უგემრიელე საჭმელს წენიან პირში, ეს ძა, ანუ აღარ მოვალმე აქ. ერთი ამბავი მაქვს ახლა. შემდეგი ეპიზოდი გვინდა გადავიღოთ კრუასანის ჩელენჯი არა. ექსპერტი. კრუასანის შედარებები. ე. ხო და საუკეთესო კრუასანი სად არის, სად იღება? თბილისში გეტყვი ჩემს საყვარელ კრუასანს, მე მიყვარს ძალიან Seven Days-ის.
ანტრეს ნუშის კრუასანი არის ჩემი ფავორიტი, იმიტომ რომ ანუ გასინჯიქრა. და იმიტომ რომ აღარ დაჭირდა. გასინჯული მაგ და ანტრეს პორფუნთუშეული ჩემი ერთი. არა, ანტრე მეც ერთადერთი რასაც ვიტყოდი რომ შემილია რომ სადმე კრუასანის ექსპერტი არ ვარ რა, ანუ კრუასანი. აუ კრუასანი მინდა თქვი, ეხა პირველად თქვი. ხო და ეგ კრუასანი მაგით ავირჩიეთ, რომ ვგიჟდები კრუასანზე, აი ყველაზე ძალიან. არა, სიამოვნე მაქვს ვიღებ ძალიან რომ მირთმევის პროცესში, მაგრამ აი რომ გავიხსენო ეხა რომ დავივიწყოთ ჩემი სენტენტიანური და პარიზული გამოცდილება. აუცილებლად ანტრეზე წავიდოდი მე. ეს კიდე გადავცეთ ტაფსონას. არა, ტაფსონას ეგ რამე ვითამაშოთ ხო ამაზე რა. ძალიან უნდა ვინმე შეხედე თუ გეტყვი რომ აი ამას. აი ეგეთი მწერია მომეცი, აი პატარაზე გავსინჯა, არ ჭამდა. გარეცხე შეწამული. არ და გარეცხე. არა, აი შენ შეჭამ მეც შევჭამ. აი მოდი გავაკოცმაცოთ. და ყველამ გავსინჯოთ. არა. ხო გასინჯოთ ცოტას ძალიან. ყველამ სინჯოთ. ებრო. ტაფსო, შენ მარტო შენ თუ არ გასინჯავ, ან subscribe გააკეთე. არა. შანსია. ამდენი გაიჭრება. დეჟავი მქონდა. დედასპეცარი ხა დეჟავი ხა წაგარო მოაქვს. მეორეს რა ქვია? ჟემავუ. ჟემავუ. იცი შენ ჟემავუ რა? რა ეცოდინება აი პასტომ. არ კითხულობს არაფერს. ეხლა ერთად ათამდე თქვათ ყველამ თითო ციფრი. ერთს რომელიც იქნება არა, აა. ეგზოტიკური, არც ერთი რომელიც არ იქნება. ანუ ოკეი. ეგ იღებს პირველი, უნიკალური იღებს პირველს, მაგრამ თუ უნიკალური არ იქნება, ყველა უნიკალური იქნება, ყველაზე მაღალი იღებს პირველს. კაი, 1 და 10-მდე. 1 და 10-მდე. 3, 2, 1, 6. 2 8, ანუ შენ იღებ პირველს. შენი უნიკალურიც იყო და უმაღლესი. სპორტში ვიცი რომ ნაკლებია. ნაკლებად ხო. კაი, ჩვენ გავაგრძელოთ. 3, 2, 1, 9. შენს კაც. ხო. შენ? 2. შენ იღებ ტაფსონ? არა, მე არ ვიცი. არა, ნახე ამას შეხედე რა მხილო არ შეჩემ. ისა ხო? ხო. იდირი. ვერც ვიღებ, კაი. დააჩენ 3. არა, ჯერ არა. ჭამ უკვე? მე და კაი, ჩვენ უცებ 3, 2, 1, 9. მე ვიღებ. ძალიან ცხარია, ხალხო. ანუ ძალიან ცხარია. კაი, წავიდევ ჭამ. არანორმალურად ცხარია. აი. ეგეთია მართლა. არანორმალურად ცხარია. ცხარია. ძალიან ცხარია, არანორმალურად ცხარია. მართლა გადავრჩი. და პასტო ფანტასტოს არხზე გაიგებთ, გადარჩა თუ არა ცოცხალი ის. მოგწერეთ თქვენი საყვარელი კრუასანი, ეს რო არ დამავიწყდეს. და მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ, მადლობა. ძალიან მაგარია, მეგობრებო, გახდით იუთუბერები, მე მიგიწევენ, გაჭმევენ, გასმევენ და მე მადლობასაც გადაგიხდიან ყველა. ჩვენთან შეთანხმება ვქო კვირაში ერთხელ ესეთი დღე და გადაღება უნდა გქონდეს. თავი მიხურთ იცი? ტაფსონას სტუდენტები მოემზადეთ კვირაში ერთი დღე. ერთი დღე მაბატეთ და ან ჩვენ შემოგვიერთდით და აქედან ჩაგიდარებთ ლექციას. კარგად იყავით, გაასწორა რეჰანი მასწორებს. 20.000 გამომწერი ლაშა რეჰანი ასწორებს. ლაშა იქა ლაშა იქა როიცოეთ რეჰანი არის ბაზილიკი. კი, ბაზილიკის ოჯახიდან არის. არაფრის მომწები ინფორმაციები რო აღარ მოისმინოთ, მინდა რომ აი აქ აი ჩაქრეს ეს კადრი. აი ეგრე დაამთავრე. არა, აღორე. ხო. რეჰანი ორგანიზატორებს. კიტრი მომირის საათში. YouTube-ზე. აგაცილეს. არა, ჩვენ ჩახა.